მოგესალმებით. მივესალმები სრულიად საქართველოს და საზოგადოების იმ ნაწილს განსაკუთრებით, ვინც ყველაზე დაზარალებულია, უსახლკაროა უკვე ამ ქვეყანაში ან ამ ზღვარზეა. ჩვენ წარმოვადგენთ საზოგადოებრივი მოძრაობა სამართლიანობისათვის, იპოთეკით დაზარალებულთა და სხვათა უფლებების დამცავ ორგანიზაციას. წარმოდგენილი ვართ საინიციატივო ჯგუფი. მე გახლავართ ამ საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენელი, მოძრაობის იურისტი ნანა ქადაგიშვილი. გვინდა ვისაუბროთ იმ გლობალურ პრობლემაზე, სისტემურ პრობლემაზე, რომელიც გამეფებულია უკანასკნელ პერიოდში განსაკუთრებული სისასტიკით ჩვენს ქვეყანაში, გამოსახლებები. დიდი მასშტაბებით ხდება გამოსახლებები, უსახლკაროდ რჩება ადამიანების დიდი ჯგუფი, ოჯახები, უერთდება იმ ტოლვილთა და სოციალურად დაუცველთა დიდ არმიას და განსაკუთრებული დიდი საშინელებებით დატრიალდება ქვეყანაში. ეს იქნება ქვეყნისთვის, სახელმწიფოსათვის დიდი უბედურება. მინდა დავაანონსო, რომ ხვალ 11 საათზე თბილისში კანცელარიის წინ იგეგმება დიდი აქცია იპოთეკით დაზარალებულთა. მათ თხოვთ მობრძანდნენ, დაესწრონ, შემოგვიერთდნენ, გაერთიანდნენ, შევქმნათ ერთიანი დიდი მოძრაობა, ერთიანი ფრონტით ვიმოქმედოთ ჩვენი უფლებების დასაცავად. ასევე მინდა გითხრათ, რომ აქ წარმოდგენილი ადამიანებიდან მთელი 45 დღის მანძილზე შიმშილობდა ბევრი მათგანი, უსახლკაროთა დიდი ნაწილი, სცადა თვითმკვლელობა, სუიციდი, ოჯახების ნგრევა, შიმშილი, ათასი უბედურება მოხვდა გამოსახლებების ამ დიდ ტალღას. მინდა მივაქციო დიდი ყურადღება, მოუწოდო საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებას იმასთან დაკავშირებით, რომ სამყარო შედგება საზოგადოება ინდივიდებისაგან, ადამიანებისაგან, გაუფრთხილდნენ თითოეულ მათგანს, გადაარჩინონ ქართული ოჯახები და არა მარტო ქართული ოჯახები, ჩვენი თანამოქალაქენი, იზრუნონ მათზე. საზოგადოებრივი განცდა არის ასეთი, რომ დღეს ქვეყანაში აღმასრულებელი ხელისუფლება ძალიან სუსტია და თითქმის არ არის. მე მინდა მოუწოდო საკანონმდებლო ორგანოს, რომელმაც ეს თემა წამოწია, გვერდში დაუდგა გაჭირვებულ ადამიანებს, მისცა მიმართულება, გამოიჩინა ინიციატივა 49 დეპუტატმა ღირსეულად შეიტანა საკანონმდებლო ორგანოში. ინიციატივა პირველი მოსმენით იქნა გატანილი, მხარდაჭერილი 68 დეპუტატისაგან და მეორე, მესამე მოსმენას ელოდება მთელი არმია ადამიანების დიდი მოლოდინით, დიდი იმედებით აი ამ საშემოდგომო სესიაზე. ხვალ ზეგ, მინდა მოუწოდო ყველა დეპუტატს, იქონიონ მაღალი გონიერება, მაღალი მოქალაქეობრივი მრწამსით მიუდგნენ ამ საკითხს, გადაარჩინონ ადამიანები. დავინახოთ, გქონდეს ის განცდა, რომ ქვეყანაში არის საკანონმდებლო ხელისუფლება, ქვეყანას ყავს პატრონი, ადამიანებს ყავს პატრონი. სამწუხაროა, რომ ეს ტენდენცია, რომელიც მიმდინარეობდა 9 წლის განმავლობაში, არაფერი არ იცვლება აბსოლუტურად. ადამიანები გაუსაზრდელ პირობებში არიან. ისედაც ჩვენს ქვეყანაში კარგად მოგეხსენებათ, ტოლთა რა დიდი რაოდენობა არის და ამ ტოლებს კიდე ემატება ის მოსახლეობა, რომელიც დღე-დღეზე ისევე დარჩებიან სახლკარის გარეშე. სახლი ის არც მანქანა არ არის და არც დასასვენებელი სახლი, ეს არის ის, რაც ჰაერივით ჭირდება ადამიანს. ამის გარეშე ადამიანის არსებობას აზრი არ აქვს. ძალიან კარგი იყო, როცა პარლამენტმა გაიტანა და პირველ მოსმენით მიიღო ეს კანონი, ის 6 თვესთან დაკავშირებით, რომელიც აბსოლუტურად არ ნიშნავს, ალბათ ბევრმა სწორად ვერ გაიგო, ეს 6 თვე არავის არ ჭირდებოდა იმის თვისთვის, ვალი არ გადაიხადა, ვალს აბსოლუტურად დაბრუნება უნდა ეგ 200-ზე არ არსებობს, მაგრამ აქ დიდი როლი და დიდი წვლილი იმაში, რომ ხალხი რჩება ქუჩაში და აქვს ვალები, მიუძღვის სახელმწიფოს. აქედან გამომდინარე ცოტა სახელმწიფოებრივი მიდგომაა საჭირო, რომ არ დაზარალდეს არც ერთი მხარე და არც მეორე მხარე, რადგან ორივე მხარეს მეტნაკლებად განან წესიერი და საქართველოს მაცხოვრებელი ადამიანები. აქედან გამომდინარე ჩვენ მივმართავთ პარლამენტს, რომ გულის ყურით მოეკიდონ ამ საკითხს. ნუ უგდებენ ყურს იმ ადამიანებს, ვისაც არ ამგონია ახლა, რომ ბატონ გვასალიას უკვე დღეს მეორედ ვიმეორებ ბანკების ასოციაციის თავმჯდომარეს, რომ ის იყოს ყველაზე დიდი პატრიოტი საქართველოს და ყველაზე კარგად ესმოდეს მას საქართველოს ეკონომიკა. არავითარი ეკონომიკის დანგრევა არ იქნება, თუ 6 თვით ადამიანების გამოსახლება შეჩერდება. პირველ ყოვლისა უნდა შეჩერდეს გამოსახლება და შემდეგ ვნახოთ, ძალიან დიდი გამოცდილება არსებობს მსოფლიოში, როგორ დაძლია კრიზისის სხვადასხვა ქვეყნებმა და აქედან გამომდინარე უნდა უშველოთ ადამიანებს, რომ ხალხი არ დარჩეს სახლკარის გარეშე. ეს არის ყველაზე მთავარი. აქედან გამომდინარე, როცა სახელმწიფოს არ აქვს იმის საშუალება, რომ
დაასახმოს ადამიანის შემოსავალი კონდეს მუდმივი ადამიანს და ასე შემდეგ კეთილმდაინებელ სახელმწიფო მითუმეტეს მისი ბრალეულობა ძალიან დიდია იმაში ხალხი დღეს შემოსავლების გარეშე არიან და იძულებული არიან უკანასკნელი საცხოვრებელი სახლი ჩადონ იპოთეკით დატვირთონ კეთილმდაბინებო სახელმწიფომ და მიიღო სადაც ზომები და ამ ზომების მიღებაში და პროგრამაშიც არიან ადამიანები საქართველოში რომლებსაც შეუძლიათ გააკეთონ დადონ პროგრამა რომლის მიხედვითაც არც სახელმწიფო დაზარალდება არც ბანკი დაზარალდება და ეშველება საქართველოს მოსახლეობას ამიტომ კეთილი ნება უნდა გამოიჩინოს პარლამენტში იმ ადამიანებმაც კი ვინც ხმა არ მიცა წინა მოსმენის დროს და იმედი მაქვს რომ ამ სესიაზე რომელიც დაიწყება 2-3 დღეში პარლამენტი მიიღებს კანონს რომლითაც უშველის ხალხს უშველის ბანკსაც საქართველოს ეკონომიკასაც